biznesi amat khelshia. Ivaneshulis khelshia da midi movdivar, uberaven jigrebi. Asreben ekhla, una muasro, no meti mokhvetongos. Საწვავზე ფასების ზრდის შემდეგ შესაძლოა მოსახლეობას ელექტროენერგიის გადასახადიც გაუძვირდეს. Რუსული ენერგოგიგანტი ინტერრაო საქართველოს ელექტროენერგიის ტარიფების მატებაზე აფრთხილებს. Არ არის გამორიცხული, რომ რამდენიმე თვეში მოსახლეობას 7%-ით გაზრდილი ტარიფის გადახდა მოუხდეს. მოქალაქეები უმძიმეს ეკონომიკურ მდგომარეობაზე საუბრობენ. Ამბობენ, რომ დენის გაძვირების გამო ფასები პროდუქტებზეც გაიზრდება. Martalia pensiaz bimatebe chulo qovel tsliurad mara imdera mesematebe pasiv its araperi arari tsvashi tsveti arari chveni 20 lari elektroenergia moimata 11.1 tuke mai mas fikro ukan ukan mivdivat chven tsinetsa shor chven gan europa es aris tvari kide amtavrobis metodi do rats sheleba medze chamokvidos ruseta satsavi რატომ უნდა შემოდიოდეს რუსეთიდან 90% მივიღეთ უკვე ჩვენ შედეგი. ხვალ ზეგ მოიმატებს ელექტროენერგია. ათ არაფერი რა მნიშვნელობა აქვს. პოიზო გაძვიდა ხალხმა ხმა მოიღო, შეეგუა ჩაულოდ. Ну, რასიზამ გაძვიდოთ, всё. Так что бензин მოიმატებს, დენის ტარიფი მოიმატებს, თუ გაზი მოიმატებს, ხალხი მაინც შეეგუა. ეგაა შედეგი. ვაიმე, ნუ იტყვით რა. არ ვიცი, ნუ ფასების საწება ყოველთვის ცუდია. რას იზამ, მაგრამ არ ვიცი რასთან დაკავშირებით არის, სიმართლე რომ გითხრათ. ის რომ საქართველოში დენის ტარიფის ზრდა გარდაუვალია, ღიად საუბრობენ ექსპერტები. ამბობენ, რომ ეს მოცემულობა მართველი გუნდის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის და მტრულ სახელმწიფოსთან გარიგების შედეგია. აშკარად უფრო მეტად ავართ რუსეთზე დამოკიდებული ეკონომიკურად, ვიდრე გამართლებულია და უსაფრთხოა ჩვენთვის და დაცარეთ დინამიკა ამ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ცუდია, იმიტომ რომ უფრო იზრდება რუსეთის დამოკიდებულება. როცა ნავთობზე, ნავთობპროდუქტებზე რაღაცა განსაკუთრებული სიტუაცია იქნება დეფიციტური, მაგრამ ამ შემთხვევაში და შეზღუდვა ხდება ხოლმე მათი ექსპორტის, ასევე ამას მოყვება შეზღუდვა ელექტროენერგიის. ან ტარიფების გაზდა, ხო? ან ერთი, ან მეორე, ან ორივე ერთდროულად. რუსეთმა საქართველოს მიმართულებით აკრძალა ექსპორტის საწვავის, რუსეთი საქართველოს მიმართულებით ზდის უკვე ენერგო რესურსების გადასახადს, შესაბამისად კიდევ ერთხელ უწმუნდებით იმაში, რომ ამ ქვეყანასთან ეკონომიკური ურთიერთობა არის არასტაბილური და ძალიან წამგებიანი ქვეყნისთვის. რუსეთი არის ნომერ პირველი ყველაზე არამდგრადი და არასაიმედო პარტნიორი ეკონომიკურ ურთიერთობებში. საქართველოს ხელისუფლებამ სამწუხაროდ არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ყოფილიყო ბევრად უფრო დამოუკიდებელი და მაქსიმალურად საკუთარი ეკონომიკური რესურსებით მიემაგრა და გააღრმავა ურთიერთობები რუსეთთან. რუსეთზე საქართველოს ეკონომიკური დამოკიდებულება რომ კრიტიკულ ზღვარზეა, ამაზე საუბრობენ ქართველი არასამთავრობოებიც. მათი განმარტებით მართველი გუნდის ეკონომიკური პოლიტიკა ქვეყნის ინტერესებისთვის დამღუპველია. პროცესები კი ისე ვითარდება, რომ შესაძლოა ქვეყანა სავალალო შედეგებამდე მივიდეს. ჩვენ სერიოზული პრობლემები გველოდება წინ, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა და ჩვენი ეკონომიკის რამდენიმე სექტორი არის ძალიან დამოკიდებული რუსეთის ეკონომიკაზე და იმის გათვალისწინებით, რომ რუსეთი არის ჩვენ დამი მტრულად განწყობილი სახელმწიფო, უკვე ხედავთ რომ ამას მოაქვს ჩვენთვის პრობლემები, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენი ხელისუფლება რუსეთს განიხილავს როგორც პარტნიორს. პრობლემა ის არის რომ კონკრეტულ სექტორებში დიდ ნაწილს აკონტროლებენ და ასევე ძალიან დიდი პრობლემაა რომ ზარდი არის ეს ყველაფერი. ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ რუსეთი მის ხელს არსებულ ეკონომიკურ მერკეტებს იყენებს პოლიტიკურ იარაღად ყოველთვის და ყოველთვის გამოიყენებს, როცა საშუალება ექნება. უნდა ველოდოთ თუ არა საწვავის შემდეგ ელექტროენერგიის ტარიფის გაძვირებას ეს ჯერ უცნობია. თუმცა რუსეთმა საქართველოს ტარიფის მინიმუმ 7%-იან ზრდაზე უკვე გააფრთხილა. საინტერესოა, რა გეგმა აქვს ახლა ქართულ ოცნებას იმისთვის, რომ ქვეყანაში ეკონომიკური კრიზისი კიდევ უფრო არ გაღრმავდეს.